დღეს ახალი სტილი 7 ივნის. წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს შობას წმინდისა დიდებულისა, წინასწარმეტყველისა, უფლისწინამორბედისა და ნათლისმცემლისა იოანეს. აგრეთვე მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს, შვიდ ძმას, ორენტიოს, ფარნაკიოს, ეროს, ფირმოს, ფირმინეს, კვირიაკესა და ლონგინოს. ძმები ორენტიოსი, ფარნაკიოსი, ეროსი, ფირმოსი, ფირმინე, კვირიაკე და ლონგინოსი რომაელი მხედრები იყვნენ და იმპერატორის ლაშქარში მსახურობდნენ. მაქსიმიანეს მმართველობის დროს ბერძნებს თავს დაესხნენ სკვითები. ორენტიოსს უბრძანეს შებრძოლებოდა სკვითების ბელად, საოცარი ფიზიკური ძალის მქონე მაროთს. ვაჟკაცობითა და გამბედაობით გამორჩეული მხედარი თავის ექვსძმასთან ერთად ქრისტეს აღმსარებელი იყო. ამჯერად უფლისშემწეობის იმედით შეერკინა და დაამარცხა სკვითების ეკამდე უძლეველი ბელადი. ამ გამარჯვებამ ბრძოლის ბედი გადაწყვიტა. მეთაურის გარეშე დარჩენილი მტერი დაიქსაქსა და უკუიქცა. იმპერატორი წარმართული ღვთაებებისთვის სამადლობელი მსხვერპლის შესაწირად გაემზადა და გამარჯვებულს ორენტიოსსაც უხმო. წმინდანმა მტკიცე უარი განაცხადა კერპსახურებაზე და უშიშრად აღიარა, რომ სწამდა ქრისტე ღმერთი და მხოლოდ მას ემსახურებოდა. ვერამინ ვერაფერმა შეძლო ორენტიოსის მოდრეკა. ამქვეყნე ურბატებსა და სიმდიდრეს. ყველა სურვილის შესრულებას პირდებოდნენ ქრისტიანობის უარყოფის სანაცვლოდ. მაგრამ პირიქით, ეს მუქარა უფრო ამტკიცებდა სარწმუნოებაში და უფრო მეტად მოშურნეს ხდიდა. მაშინ გონებადავნელებულმა და უმადურმა თვითმპყრობელმა წმინდანი თავის ძმებთან ერთად კავკასიაში გადაასახლა. გზაში შვიდივე ძმა აღესრულა. თავდაპირველად ეროსი გარდაიცვალა პარემოვოლში. შემდეგ ორენტიოსი, რომელსაც ყელზე ლოდი გამოაბეს და სხვაში ჩააგდეს. თავრანგელოზ მარაფელმა იგი გაიყვანა ქალაქ რიზის ნაპირებთან, სადაც უფალს მიაბარა თავისი წმინდა სული. ფარნაკიოსი კორდილში გარდაიცვალა. ფირმოსი და ფირმინე აფსარში, შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპიროს. წმინდა კვირიაკე იზიგანიაში. ქართველებისთვის მეტად სასიხარულოა, რომ მეშვიდე ძმა, ლონგინოზი, ჩვენს ქვეყანაში განისვენებს. იგი ხომალდზე აღესრულა, რის შემდეგაც ამოვარდა საშინელი ქარიშხალი და გემი საქართველოს ქალაქ ბიჭვინთასთან გარიყა. წმინდანის ნეშტი ციკლიებარეს მიწას. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.